ქუთაისში პიროტექნიკის ნაწარმის უნებართვოდ ლიცენზიის გარეშე რეალიზაციისთვის მოვაჭრეები 5000 ლარის ოდენობით დაჯარიმდებიან. ინფორმაციას ქუთაისის მუნიციპალური ინსპექციის სამსახური ავრცელებს. ახალი წლის მოახლოებასთან ერთად ქუთაისის მუნიციპალური ინსპექციის თანამშრომლები რეალიზატორებისთვის და მომხმარებელთათვის ინფორმაციის მიწოდებას აქტიურად ახორციელებენ. ინსპექციის წარმომადგენლებმა მოსახლეობის უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით გარემო ვაჭრეებს პიროტექნიკური ნაწარმის ბაზარზე განთავსების წესები და რეალიზაციის პირობები გააცნეს, აღნიშნულია ინფორმაციაში. მოსახლეობის უსაფრთხოებიდან გამომდინარე, გამკაცრდა კანონმდებლობა პიროტექნიკის შეძენა, გაყიდვა, რეალიზაციასთან დაკავშირებით. შესაბამისად, მუნიციპალურმა ინსპექციამ დღეს ჩაატარა ღონისძიება და ამოღებული იქნა უნებართვო და ულიცენზიოდ განთავსებული პიროტექნიკა. დაიწერა საჯარიმო ქვითრები, რაც ითვალისწინებს ხშირ შემთხვევაში 1000 ლარიან ჯარიმას ფლობაზე და 5000 ლარიან ჯარიმას რეალიზაციაზე.